ისე გტკივა? ტკივა. აიშეგულმა პატი ხთხო. კარგი, რა მნიშვნელობა აქვს? მალე გამივლის. მიდი, მიდი, წადი, უნდა ვიმუშაო. რისით მოგინდა? სად უნდა წავიდე? ვერ ხედავ გარეთ პაპარაცები ჩემს გასვლას ელოდებიან. ვერ გავალ. არ სად არ წავალ. ჯან, წადი. არ წავალ. გეფიცები ახლა ვერ წავალ. ისე და ძლივს შემოვედი. არ წავალ. სად უნდა წავიდე? არ წავალ, არ ვაპირებ. ესე იგი არ მიდიხარ? ხო, არ მივდივარ. ვერ ხედავ შენი ეზო პაპარაცებით არის სავსე. სკანდალი იქნება, სკანდალი. მერე ქალბატონი ხანდანი ორივეს დაგხოცავს. ნედავეს რას ნიშნავს? დარჩიო თუ წადიო? ალბათ უნდა რომ დარჩე. აიშეგულ, ეს რა არის? თუ არ მედიხარ, მაშინ სახლი დაალაგე. რამეში მაინც გამომადგები. ტახტის ქვეშაც გამოწმინდე, ჯან. ღმერთი შეგეწიოს. ფრთხილად იყავი. უფრო ძლიერ, ჯან, უფრო ძლიერ. ასე არ შეიძლება. აიშეგულ, მურჩა, ნეჟარად გავასუფთავე. ფანჯრებიც გაწმინდე. აიშეგულ, რა ფანჯრები, გარეთ მილიონი ჟურნალისტია. ფარდის ქვემოთ ხელი შეყავი და ისე გაწმინდე, ჯან. ფარდის ქვემოთ ხელი შეყავი და ისე გაწმინდე, ჯან. რა ხდება? ღმერთმა დაგლოცოს. მოიცადე ქალბატონო, მოიცადე, მე გავაღებ. ოჩახ. ო, შენ არ გამოიხედო. კართან ალბათ 1000 პაპარაცი დგას და ჯობია ასე არ დაგინახონ. ჯან, ძმაო, ამ ჟურნალისტებს აკრა უნდათ. შემოდი, შემოდი. შემოდი, ჩქარა. საით, სად მიდიხარ? შიგნით. იატაკი ახლა მოწმინდა, ფეხზე გაიხადე. რა? რა, რა, გაიხადე. ისო, ჩემო ბიჭო, რა საკეთებ? გოგონები გაიცანი? გაიცანი? ოჩა. ჯან, ძმაო, ხელზე რა გიკეთია? ერთი ამას შეხედეთ. ერთი ამას შეხედეთ. გაჩუმდი. გიულენდებ შენთვის ახალი დამხმარე ავიყვანე. დღეიდან ჯანს სახლის დალაგება ევალება. გიულენდებ, ნუ იცინი. აღარ გავიცინებ. სიყვარულისგან წარმოდგენა არ აქვთ, რასაკეთებენ.
Да, ისო საფენები გამოუცვალე. ბავშვი ჯამრთელია და ნაჯამი. ოდა მე მივდივარ. მადლობა გიულენდა. შენ რა ქენი დაასრულე? არა. ჯერისიც ვერ გადავწყვიტე რაზე უნდა დავწერო. მუზა არ მოდის. არაფრით არ მოდის. არაფრით. ყველაფერი გამოგივადაო. მიდი ხვალამდე. ხვალამდე გიულენდა. ძმაო, შენ მსუბუქ მუშაობას გისურვებ. ბატონო ჯან. შემთხვევით სახლში წასვლა ხომ არ გინდათ? არ წავალ, ხომ გითხარი, არ წავალ მეთქი. კიდევ რა გინდა? არსად არ წავალ. ზეგანო ნახე და ჯერ ისევ აქ დგანან. ისე გავიხედე რომ ვერ დამინახეს. სიხარულო, ეს პაპარაცები სულ აქ უნდა იყვნენ? ცოტა ხანს დაისტიან. კიდევ დაისტიან და მერე წავლენ. ვიცი. რამე სხვა სიახლე გამოჩნდება და იქ წავლენ. ახლა იმას ეტოვებენ და გველოდებიან. ყველაფერი შენი ბრალია, ჯან. ყველაფერი შენი ბრალია. აიშეგული, მე რა დავაშავე? აი აქ დასაჯდომა დავჯექი. წევარ, ვზივარ, რამეს გიშავებ? ხელს მიშლი. ყურადღება სულ შენზე გადმომაქვს. იცოდე შენ შეგჭამ და შენს ყურადღებასაც. სულ ჩემზე რომ გადმოგაქვს. აი იმას შევჭამ. ჯან, დაჯექი. კარგი. რა ატირებს? მოვდივარ დაიდა სიხარულა, მოვდივარ. მოიცადე, მოიცადე, აიშეგული, მეწავა. შენ მუშაობა გააგრძელე. დარწმუნებული ხარ? ჩემი ბიჭი ისე დასმომენადრა. კარგია რომ გაიღვიძა. წავალ და ვნახავ რა უნდა. კარგი, წადი. ჯან. ამდენი ხანი რატომ არ ჩამოვიდა? ხანდახან სიყვარული პირდაპირ თქვენს თვალწინ ტრიალებს. თუ ძალიან მოინდომებთ, აუცილებლად დაინახავთ. მაგრამ ხშირად ეს სიყვარული იმდენად შორს არ ამდენადაც ახლოს. თუ შეხებას მოინდომებთ, ისეთი შეგრძნება გაგიჩნდებათ. თითქოს რაღაც გატეხეთ. როგორც კი იფიქრებთ, რომ როგორც იქნა სიყვარულს დაეუფლეთ, ის თითქოს სადღაც სხვაგან მიფრინავს. ხანდახან სიყვარულისგან თავის დაცვაც გვიწევს. შეკრული მოჭი უნდა გაშალო და როცა მოინდომებს სიყვარულს, გაფრენის უფლება უნდა მისცე. და როცა გაფრინდება, ან მის დასაბრუნებლად რაც შეგიძლია და არ შეგიძლია, ყველაფერს გაიღებ. ან უბრალოდ დაელოდები. ორივე შენი არჩევანია.
სერიალს არ მოგიდგენთ აჯერა ბეთქომი. გახმოვანებულია აჯარა.net.com-ის მიერ.